მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ტაროში თქვენი ცხოვრება ხელის გულივით მოჩანს. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას, თქვენს წარსულს, თქვენს აწმყოს, თქვენს მომავალს. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დიდ ნახოთ. ესე იგი, ტარო თქვენს ცხოვრებას, როგორც ხელის გულს, აი ისე ხედავს. ნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს წარსულს, აწმყოს და მომავალს. როგორი წარსული ქონდათ, როგორი აწმყო გაქვთ, როგორი მომავალი გექნებათ. ნახოთ აბა. მოახდინეთ კონცენტრაცია, ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? მოდით პირველ რიგში ეს შევეკითხოთ. ეხლა როგორ ხედავთ თქვენი პრობლემები, თქვენი ფიქრები, თქვენი საფიქრალი უფრო სწორად, თქვენი პრობლემა? და მოვიდა კიდევაც პრობლემური მდგომარეობა, სიტუაცია, როცა ისურვებდით, რომ გახვიდეთ აი ამ რაღაცა დაძაბული სიტუაციიდან. თითქოს მიგრაცია ჩანს, მიგრაცია. და მიგრაცია ეს არის, ნუ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადასვლა, ხო? საცხოვრებლად. რაღაც ასეთი სიტუაცია ჩანს, თითქოს გადასვლა ჩანს. ანდა გასვლა პრობლემური სიტუაციიდან, ნახეთ? პრობლემური სიტუაციიდან გასვლა. ვიღაც გეხმარებათ, თქვენ მარტო არ ხართ ამ სიტუაციაში. ნახოთ აბა. თქვენი გასვლა და როგორი გზნობთ თავს აი ამ სიტუაციის, ამ სიტუაციიდან გასვლის მერე, ნახოთ აბა. ეს ისეთი სიტუაცია, რომ აი პირდაპირ შვებით ამოისუნთქავთ, შეხედეთ, შვებით. მე მესმის, თქვენ გიძნევდებათ რაღაც თითქოს პრობლემებთან არ დაკავშირებული, რომ დატოვოთ ეს სიტუაცია და გახვიდეთ. ზოგ ადამიანს მაგალითად უჭირს რაღაც სიახლეები, იცით? ურჩევნია მიჩვეულ ჭირთან ცხოვრება, ვიდრე რაღაც ახალი დაიწყოს. არ გირჩევთ ასე. ასე არ გირჩევთ ცხოვრება, რა თქმა უნდა, უნდა შეიცვალოთ კურსი ისევ თქვენი კეთილდღეობისთვის. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი გადის აი ამ რაღაცა მძიმე, დამთრგუნველი, სანერვიულო სიტუაციიდან. მოდით ვნახოთ აბა თქვენი წარსული. როგორ ხედავს თქვენ წარსულს? წარსულში რაღაცა დამთავრდა. დამთავრდა. შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი აი ეს ვარდისფერ ფერში რო უყურებთ სამყაროს, აი ეს პერიოდი დამთავრდა. ეხლა უკვე იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ამოხვედით თქვენ. თქვენ როგორც ძლიერი ქალბატონი. აი ნახეთ. ძლიერი ქალბატონი. და მამაკაცებისთვის ნამდვილად სუსტი წერტილი. იმიტომ რომ თქვენზე ძნელად თუ იტყვის მამაკაცი უარს. ჯამთელი ფსიქიკის ადამიანზე ვსაუბრობ მე. რომ ძნელად იტყვის თქვენზე უარს. და თქვენი ქარიზმა, თქვენი მიმზიდველობა, თქვენი ქალურობა, თქვენი ნიჭი, თქვენი არ ვიცი პირდაპირ ყველანაირად, წარმოიდგინეთ იმპერატრიცა ხართ თქვენ. როგორც იმპერატრიცა ისე ამოხვედით. მაგრამ ნუ არ გაგიმართლათ პიროვნებასთან მიმართებაში და თქვენი ძულებული ხართ რომ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. თქვენი გასვლა გაამართლებს თქვენთან მიმართებაში და მიიღებთ აი ამას თავისუფლებას. და ეს თავისუფლება როგორი იქნება? ცით, აი შვებით ამოსუნთქვა. შვებით. რასაც თქვენ ელოდებოდით, ნუ დიდი ხანი, რომ არა ვიღაცის ჩარევა, ალბათ კიდევ იქნებოდით აი იმ სიტუაციაში.
სადაც იყავით. მოდით ნახოთ თქვენი მიზნები. რა გინდათ სამომავლოდ და როგორ ხედავს ამ მიზნების ასრულებას თქვენთან მიმართებაში. თქვენი მიზანი ცხოვრებაში. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. არის თუ არა თქვენი ჩანაფიქრი, აი ეს კონკრეტულ პიროვნებასთან შეხვედრა, ან შერიგება, ან დაბრუნება ურთიერთობაში. ისმით, რაღაც აი პიროვნებასთან შეხვედრა, რაღაც რომანტიკული ურთიერთობის დაწყება, შეიძლება ის იყოს განახლებაც რომანტიკული ურთიერთობის. ნახოთ, აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ განხორციელდეს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი კონკრეტულ პიროვნებასთან. კონკრეტულ პიროვნებასთან, კონკრეტულ პიროვნებასთან არის პერსპექტივა თქვენი შეხვედრის, მაგრამ რა არის იცით, არიჩქარო. დრო თვითონ გაჩვენებთ. პირველად თქვენ არ გადადგათ ნაბიჯი, დაელოდეთ სიტუაციას. დაელოდეთ. თქვენი ნაბიჯის გადადგმით შეიძლება გააფუჭოთ საქმე. თქვენი აქტიურობით შეიძლება გააფუჭოთ საქმე. და ამიტომ არ გირჩევთ აქტიურობას ამ სიტუაციაში. ჯობს ისევ იმან იაქტიურობს იმ კონკრეტულმა პიროვნებამ და იაქტიურებს აუცილებლად, იმიტომ რომ მას თქვენ მოსწონხართ და სურვილი აქვს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების და საერთოდ ურთიერთობა თუ არ არის, მაშინ შეხვედრა, ურთიერთობის დაწყება. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ორივეს ერთად. აქ დიდი გრძნობები იქნება. დიდი რომანტიკული გრძნობები დატრიალდება. რომ იცოდეთ ისე. ისე ძალიან შეყვარებას არ გირჩევთ, იმიტომ რომ ისევ თქვენ ხართ ცოდო. ისე შეიყვარეთ, რომ თქვენი სივრცე დაიტოვოთ სამოცრაო, საღაც საასროვნო. თავდება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი ძიმე პერიოდი. გრძნობებთან დაკავშირებით და ეს მოყვებათ კიდევ. მოყვებათ და ამძიმებს თქვენს ემოციებს. გულის ტკივილი, როცა თქვენგან წავიდა ადამიანი, აი ამასთან დაკავშირებით. თქვენი ეხლანდელი ფიქრები მოდის, გესმით? თქვენი ეხლანდელი, რასაც ეხლა თქვენ განიცდით და რასაც თქვენ ეხლა ფიქრობთ. მოკლედ ამ ურთიერთობიდან კიდევ და კიდევ გეუბნებით უნდა გახვიდეთ იმისათვის, რომ რაღაც ახალი ბედნიერება შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. და ახალი ბედნიერებაც შემოდის. ახალი ბედნიერებაც, რომელსაც მოყვება დაოჯახება, რომელსაც მოყვება არ არის გამორიცხული დაფეხმძიმება, ნუ რა თქმა უნდა ქალბატონებისთვის ვამბობ მე. და რაც შეეხება მამაკაცებისთვის, მაშინ დაოჯახება და ცოლის მოყვანა. აი ესეთი სიტუაცია. სამი ეს არის რაღაც ურთიერთობის დაწყება, ძალიან კარგი, კარგი ურთიერთობის დაწყება. აი ბედის ბორბალი წამოვიდა. ბედის წერა, ბედის ბორბალი, ბედი. კარგით, რა მოიტანა ამ პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში, ვნახოთ აბა, რა მოიტანა ამ პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში, ასე. ჯე არც არაფერი. ამ პიროვნებისთვის ეს ურთიერთობა იყო მხოლოდ გართობა და სერიოზული არაფერი. ეგოისტი პიროვნება. მომავალი თქვენი, მოდით შევეკითხოთ თქვენი მომავალი, რა სიმსახურებთ სამყაროდან, ნახოთ აბა. თქვენი მოლოდინი, თქვენი მომავალი, რა სიმსახურებთ სამყაროდან? რა სიმსახურებთ სამყაროდან, ნახოთ აბა, შევეკითხოთ. 1 2 3 იმსახურებთ სამყაროდან, ეხლავე გეტყვით რას. თქვენი ბიოველი, თქვენი კარმა სუფთავდება აი ამ გულის ტკივილით, აი ამ განსაცდელით, რომელსაც თქვენ გადიხართ ეხლა, აი ამ განსაცდელის პერიოდს. განსაცდელით ინკურნება ჩვენი კარმული ველი, ჩვენი ბიოველი, აი ამ ავანტყოფობით, განსაცდელებით ინკურნება. სუფთავდება ჩვენი ბიოველი კარმისგან.
და ზუსტად აი ასეთი გასუფთავება ჩანს თქვენი ენერგეტიკული ველის. თუმცა ეს არის მტკივნეული, რა თქმა უნდა, სულის მტკივილია და ჩანს აი რას იმსახურებთ სამყაროდან. სამყაროდან იმსახურებთ აი თქვენ ამას. ცხენზე ამხედრებული რაინდი, რომელიც არის გრძნობებით სავსე თქვენს მიმართ და მოაბიჯებს თქვენკენ. ნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას თქვენთან მიმართებაში. კიდევ და კიდევ გეუბნებით, შეიძლება ეს ურთიერთობა უკვე მიმდინარეობს. შეიძლება მე ვილაპარაკე უბრალოდ წარსულზე, რომელიც თქვენ გენიშნებათ, რომელიც თქვენზე რეზონირდება. ეხლა საუბრობ მომავალზე. მომავალზე. აქ არის ადამიანი, რომელსაც გრძნობები აქვს თქვენს მიმართ და იცით რა არის, უფრო მეტი უნდა თითქოს თქვენგან. თქვენგან უნდა მეტი გრძნობები და ელოდება ამას. მას უყვარხართ, მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ. ყველანაირად უნდი ხართ, აი ხორციელად, სულიერად, ნუ რაღაც გაფასებთ, მოსწონ ხართ რაღაცნაირად, მაგრამ თქვენ არ გიყვართ ისე, როგორც მას უყვარხართ. იცით რა, ყველაფერი ხა შედარებითია, შეიძლება თქვენ გიყვართ თქვენებურად, მაგრამ როგორც ასეთი მისი გრძნობები არის ძალიან ძალიან ღრმა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ, ამოვიდა სამართლიანობის არკანი. როგორ გრძნობებს იმსახურებთ თქვენ მამაკაცისგან? აბა ნახოთ. შეიძლება ეხლა ამას უყურებდნენ მამაკაცებიც და მაშინ საპირისპირო მნიშვნელობით უნდა მიიღონ, როგორი გრძნობები აქვს ქალბატონს თქვენს მიმართ, ხო გესმით? როგორი გრძნობები აქვს საწინააღმდეგოს ქეს თქვენს მიმართ? აი ნახეთ, გრძნობებით სავსე. გრძნობებით სავსე და კმაყოფილი. ამ სიყვარულში, ამ სიყვარულში ცხოვრობს. ურთიერთობა არის განვითარებადი, ურთიერთობა საჭიროებს როგორიცით გაძლიერებას. მისი მხრიდან ძლიერია ეს გრძნობა, მაგრამ თქვენი მხრიდანაც ჭირდება რაღაც, იცით, აი გაცოცხლება ჭირდება, თითქოს სულის განკურნება გჭირდებათ თქვენ, რომ ახალი სიყვარული იგრძნოთ, ახალ რომანტიულ თამაშში ჩაერთოთ. ამისთვის საჭიროა დრო, ანუ ყველაფერი იქნება თავის დროზე. მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს. თქვენს მომავალს როგორ ხედავს? წლის ბოლოს და მომდევნო წელს. ეს მომავალს. ყველაფერი ცუდი წარსულს შავარდება. და ეს იქნება მხოლოდ მოგონებები. და იცით რა არის, იმდენად განკურნავს დრო. დრო იმდენად განკურნავს აი ამ თქვენს სულის ტკივილს, რომ თქვენ ამ ყველაფერზე ძალიან ისეთნაირად მსუბუქად გაიხსენებთ ამ ყველაფერს. და გაგეღიმებათ. ნახოთ აბა. ეს თეთრი ყვავილები, თეთრი გვირილები, ეს არის სისუფთავე, სულის სისუფთავე. თქვენი მომავალი, თქვენი გამარჯვება ჩანს, ნახეთ. თქვენი გამარჯვება საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე. თქვენ უკვე კმაყოფილი უნდა იყოთ თქვენი საქციელის, თქვენი სიდინჯის, თქვენი სიბრძნის, რაც მოგიტანათ აი ამ თქვენმა განსაცდელებმა. თქვენ ხართ უკვე გაწონასწორებული და დაბრძენებული, ასე ვთქვათ, და უკვე სწორნა ბიჭებს გამთ. ძნელად თუ მოგატყუებთ ახლა ვინმე, ნახოთ აბა მომავლიდან პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, მომავლიდან პიროვნება. ჯერ რაღაცა პერიოდი არავინ არ ჩანს, მაგრამ შემდეგ აი ნახეთ, შეყვარებულები გამოსდნენ. ნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ზოგადად საერთოდ როგორ იტყოდით, იღბლიანი ხართ სიყვარულში? მე ვფიქრობ, რომ მაინც და მაინც იღბალი არ დაგყვებათ სიყვარულში. რომანტიკულ ურთიერთობებში არ დაგყვებათ. იცით, ეს თქვენ თვითონ უნდა რაღაცნაირად შექმნათ, ეს იღბალიც და ეს ბედნიერებაც. რაღაც მეტი
ჭკუით, მეტი დიპლომატით, ძალიან არ შეიყვაროთ ადამიანი გესმით, კონკრეტული პიროვნება ძალიან არ შეიყვაროთ. რაღაცა საშუალო დისტანცია დაიჭირეთ მასში, მასთან მიმართებაში და სულ ეჭვიანობაში გყავდეთ გესმით, შეაყვარეთ თავი და ეჭვიანობაში გყავდეთ და ასეთნაირად უფრო სტაბილური იქნება თქვენი ურთიერთობა და უფრო საინტერესო იქნებით მისთვის. არ უნდა იყოთ წაკითხული წიგნი. გესმით? არ უნდა იყოს წაკითხული წიგნი და ხო იცით, რასაც ნიშნავს ეს, რომ წავიკითხე წიგნი, დავხურავ და გადავდებ, ხო? არ უნდა იყოს ასე. უნდა იყოს სულ საინტერესო, მიუღწეველი, ამოუცნობი, იდუმალი. ვნახოთ, აბა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ზოგადად. ზოგადად თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი მოლოდინი, რა თქმა უნდა, აქ არის სერიოზული ურთიერთობა ჩანს. და ამაზე ნერვიულობთ სხვადასხვა თქვენს დაოჯახებაზე და სერიოზულ ურთიერთობაზე ნერვიულობთ, რომ გინდათ. გინდათ სერიოზული ურთიერთობა, აღარ გინდათ ეს გართობა, აღარ გინდათ ეს დროებითი რომანტიკული ურთიერთობები, აღარ გინდათ ეს სიყვარულობანას თამაში, ხო? გინდათ წლები გემატებათ. ფიქრობთ შვილზე, მომავალზე, გამრავლებაზე. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია. ადამიანური მოთხოვნილება თავისას გეუბნებათ. იყო დრო, რომ გართობაზე ფიქრობდით, მაგრამ ეხლა უკვე ასაკის მატებასთან ერთად უკვე შვილი გინდათ. დიახ. მოდით ნახოთ შვილის პერსპექტივა თქვენთვის. როგორია, როგორ ხედავს ტარო შვილის პერსპექტივას? შვილის ყოლის პერსპექტივა, აი აქ არის დიდი. აი ნახეთ, ღვთისმადლი, რა თქმა უნდა, შვილის ყოლა, ეს არის ღვთისმადლი იგივე. რა თქმა უნდა, შეკითხვასთან დაკავშირებული პასუხიც აი ასეთია. შვილის ყოლის პერსპექტივა. და ნუ შესაბამისად იქნება დაოჯახებაც, მე ესე ვფიქრობ. მე ესე ვფიქრობ, ყველას მაგათაც სასურველი სიტუაცია ასეთი, რომ დაოჯახდეთ და ისე იყოლიო შვილი, ხო? ეს არის იდეალური სიტუაცია. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ოჯახში თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. კარგით, ეხლა ძალიან ღრმად შევდივარ აი ამ ინფორმაციებში და არადა ეს არის საჯარო გაშლა. ვიცი, რომ ეხლა ყველაზე არასრულდება, ყველაზე არ რეზონირდება, მაგრამ ეს გამიტაცებს ხოლმე რაღაც ესეთი ინფორმაციები, რომ მოდის და მოდის. მოკლედ, ღვთისმფარველობა გაქვთ, სამყაროს თანადგომა გაქვთ, შვილის ყოლაში, დაოჯახებაში, პირადი ცხოვრების მოწესრიგებაში. ძირითადად აი ეს გინდათ თქვენ, ძირითადად. კარგით, შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელი, როგორც მადლიერების გამოხატულება. ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც და ტაროს არხის წარმატება გამითარგმნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი მოწონებები და მადლიერების გამოხატულება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გამშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რომ გიპასუხებთ. საუბარი გრძელდება 30-40 წუთი. ზოგჯერ 1 საათიც და ზოგჯერ მეტიც გააჩნია დაინტერესებას, შეკითხების რაოდენობას, ხო, რაღაცა ესე. კარგით, დროებით დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ წარმატება, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.